მოგზანდით. გამარჯობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ამ კონკურსში და იცით რომ ჩვენმა კომისიამ გადაარჩია წარმოდგენილი აპლიკაციებიდან 27 კონკურსანტის მონაცემებიდან, სწორედ მათთან მართავთ დღეს და ხვალ გასაუბრებას. წარმოგიდგენ ჩვენს კომისიას ნათია კუპრაშვილი, ზაზა შათირიშვილი, ნინო ბექიშვილი, ზვიად ქორიძე, ნათია კაპანაძე, ზვიად დევდარიანი და თამას ჟოლოგუა. ქალბატონი იანთაძე ელექტრონულად ერთვება და თუ ექნება კითხვა ის მოგწერს და უცლებად დაგისვამთ. სიამოვნებით. რამდენიმე წუთი თუ მართლა შევძლებთ შევთანხმდეთ რომ 5-7 წუთი კონცეფციას დაუთმოთ თქვენს ხედვას და შემდგომ უკვე კითხვები გვექნება. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა ნამდვილად. იქიდან გამომდინარე რომ ერთი არის ჩვენი სურვილი და მეორეა ის შესაძლებლობა რომ ღიად გვეძლევა იმის საშუალება რომ საჯაროდ ჩვენი აზრი გამოვთქვათ, დავაფიქსიროთ და შესაბამისად შეფასებული იქნეს ეს ყველაფერი. ამისთვის დიდი მადლობა ნამდვილად. რაც შეეხება ხედვას გამოცხადებულ კონკურსს, პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ მთლიანად ის ხედვა, რაც წარმოდგენილია, ეს არ არის კონცეფცია და არც იქნებოდა სწორი ალბათ ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში მე ესე ვუყურებ, რომ კონცეფცია წარმომედგინა, ვინაიდან ამ შემთხვევაში ჩემი განაცხადი შეეხება პირდაპირ რაც არის გათვალისწინებული კონკურსის პირობებიდან გამომდინარე, ეს არის კოლეგიალური ორგანო, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი არის სამეურვეო საბჭოზე. სამეურვეო საბჭო ამ შემთხვევაში არ არის პირდაპირ მოქმედი კანონმდებლობით როგორც აღმასრულებელი ფუნქციის მატარებელი, ის არის კოლეგიალური ორგანო და შესაბამისად გადაწყვეტილებების მიღება კოლეგიალურ ორგანოზე ხდება აზრთა შეჯერებით, გამოცდილებით და ასე შემდეგ. ანუ რამე თუ ერთი კონკრეტული ადამიანის აზრი ვერ იქნება გატარებული. ამდენად კონცეფცია კონკრეტული, რომელიც შესაძლებელი იქნებოდა რომ მე წარმომედგინა, მე ვთვლი რომ პირდაპირ ეს არ იქნებოდა სწორი, მე უფრო მეტად წარმოვადგინეთ ჩემი ხედვა კოლეგიალურ ორგანოსთან ურთიერთობის გამოცდილება, თუკი თქვენ ნახავთ ჩემს პირველივე განაცხადს, რითიც ეს განაცხადი შემოვიდა, თქვენ ნახავთ იმ გამოცდილებას, რომელიც მე მაქვს გავლილი ჩემი ცხოვრების გზაზე. ბევრია ეს თუ ცოტაა, ყოველ შემთხვევაში მე მაქვს ეს გამოცდილება, მე მაქვს თეორიული ცოდნა ამისათვის და მე ვიცი კოლეგიალური ორგანოს მართვის ფუნქციები და მისი დანიშნულება. ყოველთვის და მეტ შემთხვევაში ძალიან რთული არის რა თქმა უნდა კოლეგიალურ ორგანოში ერთიან აზრზე ჩამოყალიბება, შესაბამისად გადაწყვეტილების მიღება აქედან გამომდინარე, რამე თუ შენ უნდა შექმნა ის ნორმატივი, ის ქცევის წესი, რომელიც შემდგომში აღსრულებული უნდა იყოს ჩვენ შემთხვევაში ტელევიზიას ყავს გენერალური დირექტორი, როგორც აღმასრულებელი მის მიერ. ამდენად პირველი ფუნქცია, რაც ჩემი ხედვით ევალება და საჭირო არის რომ გაკეთდეს, ყველა ის შექმნილი ქცევის ფუნქციები, რომლებიც შეიძლება ბორდმა შექმნას, ამ შემთხვევაში სამეურვეო საბჭომ, უნდა იყოს მისაღები და გასატარებელი იმდენად, რამდენად აღმასრულებელმა ორგანოებმა, იქნება ეს იურიდიული სამსახურები, ფინანსური თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან დიდი კორპორატიული გაერთიანებაა თავის მხრივ და თავის დროზე ტელერადიო კორპორაციაც კი ერქვა ისტორიის განმავლობაში, ტელევიზიას ეს არის ძალიან რთული და ძალიან, ასე ვთქვათ, სამართავად არაადვილი, ასე ვთქვათ, კორპორაციული წარმონაქმნი. ამდენად ის, რაც ინფრასტრუქტურული ნაწილი აგრეთვე გააჩნია თვითონ თავად ტელევიზიას, თქვენ ნახავდით ალბათ ჩემს ავტობიოგრაფიაში, მე მაქვს ამის ძალიან დიდი, ახლა ვერ ვიტყოდი უზარმაზარი, მაგრამ სერიოზული გამოცდილება ქონების მართვის საკითხებთან დაკავშირებით, რამე თუ თავის დროზე ეს იყო 10-12 წლის უკან ვიყავი ქონების მართვის სამინისტროში იურიდიული სამსახურის უფროსი და ძალიან ბევრი ნორმატივი ამ კუთხით ჩემი შექმნილია. და ვიცი როგორ იმართება და როგორ ხდება ეს, კარგად მესმის საბიუჯეტო საკითხები და დაგეგმარება, ვარ ერთ-ერთი მონაწილე საგადასახადო კოდექსის და ვიცი როგორ შეიძლება საბიუჯეტო პროცესებმა გავლენა იქონიონ გადასახადებთან მიმართებაში, ვიცი ინფრასტრუქტურული და სამეურნეო საკითხები, ყოველ შემთხვევაში მაქვს ის გამოცდილება, რომ
ამ ტიპის ორგანიზაციებში ჩემი ავტობიოგრაფიიდან თუ ნახავთ იგივე გერმანიაში, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ ასე შემდეგ გამჭვირვალობის საკითხთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მონაწილე ვარ მათ შორის ვინც ვიდრე ადმინისტრაციული ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი და ასე ვთქვათ ინფორმაციის თავისუფლება დაინერგებოდა რამდენად სწორად უნდა იყოს მიღწეული ის შედეგები რომ სწორად გამჭვირვალედ ხდებოდეს პროცესების აღქმა მიღების თვალსაზრისით ასე რომ მთლიანობაში რა თქმა უნდა აქ ბევრი რამ წერია ყველაფერს ახლა ამ დროის სიმცირის და ვერ მოახერხებ რომ გადმოგცეთ მაგრამ ის გამოცდილება რაც მე მაქვს და ის ცოდნა ყოველ შემთხვევაში თეორიული და ამასაც ვასწავლი კიდევაც და პრაქტიკაში დასაქმებული ვარ დღეს მე ვარ პრაქტიკოსი ადვოკატი და ასე ვთქვათ კონსულტაციებს ვუწევ ბევრ კომპანიას თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ არც ერთი კერძო კომპანია არ გაბედავს იმას რომ თუ კი რამე გამოცდილება ან ან საჭიროება იმისა, რაც მე მაქვს სამეთვალყურეო საბჭოებთან ურთიერთობის, არ მქონდეს, ეს არ მოხდებოდა. ეხლა რა გამიკეთებია იმ გამოცდილებიდან, რაც, ასე ვთქვათ, ამ სამეთვალყურეო საბჭოებში მოღვაწეობის პერიოდში მქონია. პირველ რიგში ის, რომ ერთიანად თავისთავად ცხადია არ იქნება სწორი და არ იქნება სერიოზული ჩემი მხრიდან რომ ერთიანად პირდაპირ გითხრათ იმ სამენეჯერო მოდელის შესახებ რომელიც შეიძლება იყოს და არსებობდეს სამეურვეო საბჭოს საშუალებით მთლიანად მოცემული ასე ვთქვათ საზოგადოებრივ მაუწყებელში პირველ რიგში ყოველთვის ჩემი მცდელობა და ესე მოხდა რკინიგზაში ესე მოხდა ქართულ ფილმში ესე მოხდა ნოვაში სადაც მე ვიყავი და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ რომ სწორად ფუნქციონალურად შევხედო და გავერკვე გარდა იმისა რაც დაწერილია და გადმოცემულია და მოგეხსენებათ რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდზე ძალიან სუყედ არის ძალიან ბევრი ინფორმაცია კონცეფციები ანგარიშები აუდიტები და ასე შემდეგ შესაბამისად ეს საკითხები ჩემთვის ნუ მეტნაკლებად მე არ ვიტყვი რომ ძალიან მარტივია მეტნაკლებად მარტივია მით უმეტეს რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში მე გახდით საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე და შესაბამისად ესეც ერთ-ერთი ზუსტად ის ფუნქცია რომელმაც ზედამხედველობის წესით აღმასრულებელ სტრუქტურებს უნდა გაუწიოს ზედამხედველობა და სწორად აღიქვას და მიიღოს პროცესები რაც შეეხება თავად სამეურვეო საბჭოს დანიშნულებას იმისათვის რომ ის იყოს ფუნქციონალური თუ თქვენ რა თქმა უნდა გადახედილი გაქვთ კანონიდან ნახავდით რომ გარკვეული შევსება კანონმა გაუკეთა სამეურვეო საბჭოს ანგარიშ ვალდებულებასთან დაკავშირებით რომელიც შეეხება უშუალოდ აღმასრულებელ ორგანოებს და გენერალური დირექტორის გავლის გარეშე დაუშვა გარკვეული ფუნქციები მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ეს არის ერთ-ერთი სქემა, ეს არ არის საკმარისი, სამეურვეო საბჭო იმით იქნება მდიდარი, ძლიერი და ფუნქციონირებადი, თუ კი ის შეძლებს, რომ თავის შიგნით, თავისივე ურთიერთობებში ჩამოაყალიბოს ის მიმართულებები, რომლებიც ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ მაუწყებელში არსებული სტრუქტურების შესაბამისი ფუნქციებით აღჭურვას შეუწყობს ხელს და შესაბამის ზედამხედველობას გაუწევს ისე როგორც ეს უნდა იყოს მოცემული. თუ კი არის სარეკლამო პოლიტიკა, თუ კი არის საბიუჯეტო დაგეგმარება და ამ შემდეგ შეუძლებელია რომ ერთი შეკრებით სამეურვეო საბჭომ, ერთი ამ შემთხვევაში სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელის ფუნქციით მხოლოდ იმართებოდეს სამეურვეო საბჭო და აქ კოლეგიალურად არ იყოს აზრების განხილვისა და გადანაწილების ფუნქცია სწორად და მიზანმიმართულად დალაგებული. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩემი გამოცდილება, ჩემი ცხოვრებისეული, ასე ვთქვათ, გარკვეული მე ამაზე საუბრობს, ეს არის და ეს ვიცი და ეს შემიძლია და შემიძლია შემოგთავაზოთ თქვენს საზოგადოებრივ მაუწყებელსაც და იმედია გასაგებია დიდი მადლობა ბატონო გაკი. შევძლებთ, დიახ. პირველი კითხვა მექნებოდა იმასთან დაკავშირებით ზუსტად რომ თქვენი გამოცდილება რომელსაც ყველა გავიცანით და ახლაც გააკეთეთ ამის პრეზენტაცია. მადლობა რომ შემარჩიეთ ამაზე. ძირითადად თქვენ იმ კოლეგიურ სამეთვალყურეო საბჭოებში მუშაობდით იმ ორგანიზაციების, იმ კომპანიების, რომელიც არის პრინციპულად ორიენტირებული მოგებაზე, ეს არის ბიზნეს ორგანიზაციები. დიახ. ახლა არის საუბარი საზოგადოებრივი მეუწყებლის სამეურვეო საბჭოზე, რა არსებით სხვაობას ხედავთ და რა მსგავსებას აი ამ
ორ მიმართულებაზე, ერთი მხრივ საზოგადოებრივი მაუწყებელი და მეორე ბიზნესი, რომელიც არის ორიენტირებული მხოლოდ. დიდი მადლობა. აბსოლუტურად. აი, აქ რამდენად იქნება სასარგებლო თქვენი გამოცდილება? გეტყვით, ჩემთვის აბსოლუტურად მისაღები არის თქვენი შეკითხვა პირველ რიგში, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის, რასაც მე ვსაუბრობდი და რაზეც ვისაუბრე, იმ გამოცდილებიდან, რაც მე მაქვს მომგებიან ორგანიზაციებში მუშაობის, აგრეთვე ვიყავი სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე საქართველოს ადვოკატთა ასოციაციაში, რომელიც არის იგივე ამ შემთხვევაში პირობითად თუ ვიტყვით CIP, ანუ კორპორატიულად ორგანიზებული ორგანიზაცია, რომელსაც ყავს 4000 ადვოკატი გაერთიანებული საწევროების საფუძველზე და იქაც ფუნქცია არ არის მომგებიანი. აქ მთელი ჩემი მიდგომა და მთელი ჩემი გამოცდილება მდგომარეობს იმაში, რომ სარგებლიანობის ზრდა მოხდეს და არსებული ინფრასტრუქტურის იმ პოლიტიკის და დაგეგმარების მიხედვით მოხმარება და შესაბამისი გაუმჯობესება თუ ამ ოპერატიულ რეალიზაციას რაიმე სჭირდება, თავისთავად ცხადია, რომ ის რომ მომგებიანი არ არის და მოგებაზე ორიენტირებული არ არის, ეს ამ შემთხვევაში ბორდის როგორც ასეთი დანიშნულებაშიც არ შედის, ამაში რა თქმა უნდა გეთანხმებით, ეს უფრო მეტად არის ის პროცესები, რომელიც საბიუჯეტო პოლიტიკიდან გამომდინარე პირველ რიგში რომელმაც უნდა ასახოს მთლიანად საზოგადოებრივი მაუწყებლის 1 წლის თუ პერსპექტივაში მრავალწლიანი, ანუ დაგეგმილი 5 თუ ასე შემდეგ წლის მომავლის ფუნქციები სწორად იყოს აქცენტირებული და სწორად იყოს შეჯამებული. ამდენად, ჩემთვის ის რომ მომგებიან ორგანიზაციებში და საწარმოში, რომელიც მიზანი თავისთავად ცხადია, მოგება არის, ამ შემთხვევაში მოგება იყო კონკრეტულად მიზანმიმართული და უნდა იყოს თავისთავად ცხადია იქ აქციონერებისათვის და დამფუძნებლებისათვის, ჩვენ შემთხვევაში ჩვენი მოგება იქნება ის, რასაც ნიშნავს სარგებლიანობა, რასაც ნიშნავს ეფექტურობა, რომელიც ისევ საზოგადოებას მოხმარდება, რამე თუ დანიშნულება საზოგადოებრივი მაუწყებლის სწორედ ეს გახლავთ. ბატონო გაგი, ჩვენ გავაგზავნებთ რა თქმა უნდა გასაუბრებას, მაყურებლის გასაგონად ვიტყვით, რომ ამ წუთას პარლამენტის პირდაპირი ჩართვა იქნება პარლამენტის სხდომის და ჩვენი გასაუბრებები ჩაიწერება და პარლამენტის სხდომის ტრანსლირების შემდგომ იქნება მიწოდებული მაყურებლისთვის. ჩვენ გავაგზავნებთ საუბარს ჩვეულებრივ. კითხვები? კითხვებზე გიპასუხოთ. მადლობთ. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ საინტერესო და ძალიან აკადემიური კონცეფციისათვის, რომელიც წარმოგვიდგინეთ. თქვენი ხედვები პრინციპში უკვე მოვისმინეთ ძირითად საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ჩემთვის უკვე კითხვებში იყო გადასული. მეც კითხავთ მოქნილობაზე საუბრობთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა იყოს მოქნილი სტრუქტურა. ორგანიზაციულად როგორ ჩამოაყალიბებთ ამას, მაგალითად, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში აი ეს დაუშვათ ნიშანი გაჩნდეს, რა არის საჭირო, თქვენ გულისხმობთ საკადრო პოლიტიკის ცვლილებას თუ თვითონ ორგანიზაციულ კონკრეტულ ცვლილებას, რომელიც აუცილებლად მიგაჩნიათ მაუწყებელში. პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩემი ხედვიდან გამომდინარე და იმ გამოცდილებიდან და ცოდნა რაც მაქვს და რასაც მე ჩემ სტუდენტებს და ამ შემდეგ გადავცემ, მნიშვნელოვანი არის ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში დღეს პასუხი არ არის, მიუხედავად მრავალწლიანი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ინექციებისა, იქნება USAID-ის, სხვადასხვა ორგანიზაციის SIDA-ს აქვს დადებული, ძალიან ბევრი ინფორმაცია მსუყედ არის მოცემული, მაგრამ საბოლოო რეცეპტი იმისა, რომ მენეჯმენტი უნდა იყოს ჰორიზონტალურად განაწილებული, თუ უნდა იყოს ვერტიკალზე დაფუძნებული, ამას პრაქტიკულად ვერ ამოიკითხავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვერც ერთი კონცეფციიდან, რომელიც კი მე ვნახე. გამოცდილების მიხედვით თავისთავად ცხადია პარალელების აღება გარკვეულწილად შეიძლება, მაგრამ ეს პარალელები სწორად უნდა იყოს დანერგილი. პარალელებში რას გულისხმობ ახლა? ყველაზე მეტად მისაღები საზოგადოებრივი მაუწყებლის კონცეფციებისთვის ზოგადად და მართვის სტრუქტურისთვის, რა თქმა უნდა, უფრო მიკრომოდელი იქნებოდა ალბათ BBC-დან თუ ავიღებდით ინგლისურ მოდელს, რამე თუ საზოგადოებრივი დიდი დატვირთვა აქვს მას, მაგრამ მნიშვნელოვანია ჩვენი ქართული კანონმდებლობით რა შესაძლებლობები გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ სამართლებრივი სივრცის განსხვავება გვაქვს აქ, რამდენად შესაძლებელი იქნება ჩვენ, ვთქვათ, ამ ქართული კანონმდებლობის კონტექსტში დავინახოთ სწორად ეს ყველაფერი
და პირობითად თუ შეიძლება რომ თქვენთან ეს პარალელი გავაგულო, არ დაგვემართოს ფასიან ქაღალდების კომისიებთან მიმართებაში რაც მოხდა, მთლიანობაში ამერიკული მოდელი და ინგლისური მოდელი ავიღეთ და ქართული კანონმდებლობა და კონსტიტუცია ვერ შეუსაბამეთ ამას და ეს ყველაფერი, დღეს ვიცით რაც ხდება სამწუხაროდ ამ სფეროში. ამიტომ ეს გამოცდილებები არის, თქვენ რო შეკითხვაზე პირდაპირ, რა თქმა უნდა, მე ვერ ვიქნებ მართალი პირდაპირ პასუხი გაგცეთ, მე მჭირდება პირველ რიგში სწორად შევხედო პროცესებს და მარტო ამოკითხული დოკუმენტებიდან შეკითხვები მაქვს ძალიან ბევრი. ამოკითხული დოკუმენტებიდან მე ამაში პირდაპირ ანალიზს რა თავისთავად ხადია რთულია, მე თუ მექნებოდა უფრო მეტი დრო, რომ გარკვეულწილად ერთი თვე, ორი თვე რაღაცნაირად საშუალება მომწონდა ბორდთან ერთად, თუნდაც კონსულტაციის დონეზე ან რაღაც ამ ტიპით შემეხედა სიტუაციისთვის, მე თქვენ მოგცემდით გარკვეულ ჩემი ხედვის რეცეპტს. იმიტომ რომ მე რაც არ უნდა მოვიფიქრო და რაც არ უნდა თქვა, ბორდი არის კოლეგიალური ორგანო. შეიძლება ვერც ერთი გადაწყვეტილება და ვერც ერთი აზრი ვერ გავიდეს, რამე თუ ამას სჭირდება იურიდიული თავისთავად ცხადია საკითხების წოდნა, ამას სჭირდება საგადასახადო საკითხების წოდნა, ამას სჭირდება საკადროსთან დაკავშირებით შრომითი კანონმდებლობა მოგეხსენებათ შეიცვალა და საზოგადოებრივ მაუწყებელთან მე მქონდა პირადად ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ გავიდნენ ადამიანები ერთთვიანი კონტრაქტები მოქმედებდა და ყოველი თემა რომელსაც არ უნდა შეეხო, ეს არის ერთი დიდი ორგანიზმი. ყოველთვის ორგანიზმს ძალიან ტკივა ნებისმიერი გარკვეული ან ინექცია ან ამოღება ასე. ამ ყოველთვის სჭირდება სწორი მიდგომა. შეიძლება გარკვეულწილად რაღაცები იყოს ტკივნეული, მაგრამ აუცილებლად და სავალდებულოდ გასაკეთებელი. ამიტომ მე რო ახლა კონკრეტულად გითხრათ, რომელ თანამშრომლის მიმართ თუ რომელი ორგანოს მიმართ, ეს არ იქნება მართალი. მე უნდა შევხედო, ეფექტურობა უნდა ვნახო, ეს უნდა გადმოვიტანო, დავწერო, თავს მოვახვიო ბორცს, რომ ესა იქნებოდა სწორი, ესე იქნებოდა კარგი, შევქნა ამის სიტუაცია, რომ ყველას ესმოდეს მე რაზე ვსაუბრობ და აქედან გამომდინარე მე ვერ მივიღებ ხო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ბორდმა. ეს მე ასე რომ პირდაპირ ვერ გიპასუხებ სამწუხაროდ ამ შეკითხვაზე. მხოლოდ ერთი მოგეთით. თქვენ ახსენეთ ფინანსებთან დაკავშირებით და ბორდის დამატებითი ფუნქცია, მაგრამ თუ შეიძლება უფრო გავშალოთ ეს თემა და უფრო მეტი ინფორმაცია რომ გქონდეს ჩვენ როგორც კომისიის წევრებს თქვენს მოსაზრებაზე, ის რომ დამატებითი ფუნქცია გახდა და მანამდე პრინციპში ეს იყო ძირითადად მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე თანხმობა ან თანხმობის მიცემაზე უარის თქმა ან და პრიორიტეტები, ეს წრე გაფართოვდა მეურვისათვის დღეს უკვე მეტი ვალდებულება აქვს, მეტი შესაძლებლობა აქვს. იმ ფორმატში, როდესაც რამოდენიმე თვის განმავლობაში მოქმედი არ იყო სამეურვეო საბჭო და საკმაოდ მანამდეც ძალიან ბევრი კითხვები არსებობდა საზოგადოებაში, რომ ვიმსჯელოთ, რა შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან აუცილებელი ნაბიჯი იმისთვის, რომ ფინანსებთან დაკავშირებით მდგომარეობა შეიცვალოს. თქვენ როგორც მეურვეს, როგორც წარმოგიდგენიათ, რა დაუშვათ გეგმას დასახავდით ამ მდგომარეობის შესაცვლელად? პირველ რიგში გეტყვით, რომ არაფერი არ შემიშლიდა ხელს და არ მიშლის ხელს, თუნდაც დღეს ალბათ უბრალოდ მეტი დროის შემთხვევაში, რომ პირდაპირ ჩამეხედა ბიუჯეტის ყველა იმ მუხლში, რომელიც არის მოცემული. ეს მე რას მაძლევს? საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს თავისი კონცეფცია, რომელიც არის განხილული, მიღებული და ამ შემდეგ და ეს ვებგვერდზე გამოქვეყნებულია. რამდენად ემთხვევა საბიუჯეტო პარამეტრები იმ კონცეფციას? შესაბამისად, თუ კი ფული რაღაცაში იხარჯება, ზოგადად საქართველოში ხომ ყველგან ესე ხდება, რომ არავინ არ უყურებს იმას, რა არის ზოგადი, ყველა უყურებს იმას, რა ჯიბეში შეიძლება მაქვს და საიდან შეიძლება ამოვიდე. ამიტომ აი ეს კონტექსტი არის აუცილებლად დასალაგებელი. ის რომ დიდი ხნის განმავლობაში ბორდი არ ფუნქციონირებდა, რა თქმა უნდა, აქ გარკვეულწილად საკანონმდებლო საკითხებით შესაძლებელია არის, მაგრამ მეტწილად, რა თქმა უნდა, ეს ხომ პიროვნებებზე დამოკიდებული ურთიერთობა. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ვერ გავექცევით იმ დამოკიდებულებას, რომ თავად საზოგადოებრივი მაუწყებელი არის სამეურნეო სუბიექტი. მეორეა მისი ფუნქცია და დანიშნულება რა არის. მე გთავაზობთ იმას, რომ ეს სამეურნეო სუბიექტი უნდა იყოს აბსოლუტურად ეთანხმებოდეს კონცეფციას და არა ისე რომ კონცეფცია ეთანხმებოდეს და ერგებოდეს ბიუჯეტს. სამწუხაროდ საქართველოში აღარ განვავრცობ ამ თემას, მაგრამ ხშირ ის კერძო კომპანიებშიც კი გვიდგას ეს პრობლემა, არათუ ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ მაუწყებელში. ამდენად ის რომ ჩვენ რეალურად შევძულოთ ბიუჯეტზე კი არ უნდა ვისაუბროთ, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ რა გვინდა და აქედან გამომდინარე ჩვენ უყურებთ რა გვაქვს და აქედან გამომდინარე გვინდა რომ ამოვიდეთ, მაგრამ მე უკვე გვავიწყდება რომ
შესაძლებლობები რა, ანუ ის რაც გვაქვს და რაც გვინდა, რა შესაძლებლობებით შეიძლება იყოს. აი აქ არის ზუსტად ის ეფექტურობა, რომელიც მე შემიძლია ამ შემთხვევაში გითხრათ, რა თქმა უნდა, ნაწილი არასრულად და შემოგთავაზოთ იმ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, შესანიშნავი კვლევებია, შესანიშნავი ინფრასტრუქტურული განხილვებია, იქ აუდიტის დონეზეც არის და საერთაშორისო ექსპერტების დონეზეც არის ეს ყველაფერი მოცემული, ამიტომ წინასწარ ეხლა როგორ შეიძლება ამის დანაწევრება და ეფექტურობის გაჩენა და ის რომ ფული ყველა სჭირდება და არავის არ აწყენს ზედმეტი ფული, ეს არანაირად არ უკავშირდება მოგების მიღებას. ფული უნდა იყოს იმდენად, რამდენად რეზერვი უნდა არსებობდეს. სააქციო საზოგადოებები მოგეხსენებათ იმით სარგებლობენ, რომ სარეზერვო ფონდებს ქმნიან და ამ შემთხვევაში სარეზერვო ქონება გვაქვს და ეფექტურობის მომენტი გვაქვს ძალიან ნაკლები, ხო? ამდენად ჩემი აზრი და ჩემი შემოთავაზება ამ შემთხვევაში თუ ხედვა ის ერთ-ერთი ნაწილი ზუსტად ეგ არის, რომ კონცეფციასთან უნდა მოდიოდეს თანხმობაში ბიუჯეტი და არა თვითონ კონცეფცია ბიუჯეტთან, რაც არასწორია და ეს ანგრევს ზოგადად, იმიტომ რომ ყველამ უნდა იგრძნოს თავის თავზე პასუხისმგებლობა, რომ შეძლოს რომ რა გვინდა იმისთვის იმუშაოს და არა იმისთვის რა უნდა დავხარჯო და მე ყოფა თუ არა ამის დასახელმელოს ძალიან არასწორი. ბოდიში შეიძლება ბანალურ საკითხზე გადავედი ამ საბიუჯეტო კუთხით, მაგრამ მე ისე ვუყურებ ყოველს. ორი კითხვა მექნებოდა ვიდრე სხვა კოლეგას ეკნებოდა თქვენთან შეკითხვა. პირველი ესეთი მოსაზრება, რომელიც ღიად გაქვთ დაფიქსირებული, რომ დაშვებული სარეკლამო გაყიდვები, ეს არის თემა, რომელიც არის პრობლემური, იყოს თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელზე რეკლამა. პირველივე დღიდან თქვენ მიგაჩნიათ, 12 წლის რომ უნდა იყოს და ხომ არ გამოიწვევს რეკლამის გახსნილობა საზოგადოებრივი მაუწყებლობის იმას, რომ ის იყოს გარკვეულწილად კომერციული ინტერესებზე დამოკიდებული. და მეორე კითხვა მექნება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ პრეამბულაში გიწერიათ ასეთი რამ თქვენი კონცეფციის, რომ ეს არის გარკვეულწილად საბჭოთა პერიოდიდან არსებული მაუწყებლობის შთამომავალი. და მას გააჩნია უზარმაზარი ორგანიზმი. და ხო, და აი ამ რაღაც გარკვეული შინაგანი კორპორატიული ჩვეულებები უკვე აქვს, რომელიც მასში დასაქმებული ადამიანების მიერ არის შექმნილი. აი ეს კორპორატიული ჩვეულებები, რომელიც არის საზოგადოებრივ მაუწყებელში დღეს, თქვენ მიგაჩნიათ პოზიტიურად თუ ნეგატიურ მოვლენად? იცით მე შავ-თეთრ კონტექსტში გაჩვენებ, შეიძლება სხვა მეორე ბოლო შეკითხვიდან დავიწყებ და პირველი ძალიან მტკივნეული საკითხი არის ზოგადად რეკლამა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, ამაზე განხილვებიც იყო ამ შემდეგ, მაგას მოგახსენებთ. რაც შეეხება უშუალოდ აი ამ კულტურას, კორპორატიულ კულტურას, რომელიც ზოგადად არსებობს, ეს კულტურა არ არსებობს მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელში. ეს არსებობს ჩემში, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით საზოგადოებაშიც, რომ პირველი არხის მიმართ, ზოგადად საზოგადოებრივი არხის მიმართ, განწყობა ჩემი უფრო მეტად განსხვავებულია ვიდრე ვთქვათ კომერციული არხების მიმართ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაშიც მე ვხედავ საზოგადოებრივი მაუწყებლის დანიშნულებას და ზოგადად ეს მოთხოვნა სავარაუდოდ კვლევებშიც არის ასახული და ჩანს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის დანიშნულებაზე და იმ მისაღებობაზე რა უნდა მომდინარეობდეს საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ეს მოთხოვნის სახით ყოველ შემთხვევაში კვლევებში ასახული არის. რაც შეეხება იმ რესურსებზე დაყრდნობას, მე ვარ ჩემი ყოველ შემთხვევაში ხედვით ის ადამიანი, რომ მე ვთვლი, რომ რესურსების მაქსიმალური გამოყენება უნდა მოხდეს. ზუსტად ამიტომ ამ მიზნით დავწერე და თქვენი წინამორბედის შეკითხვაც, რომელიც შეეხებოდა საკადრო საკითხებსაც, ერთ-ერთი კუთხით და ნაწილით ზუსტად ამას ეხება და მე მინდა ამისათვის კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ, რომ ესეთი მესმის რომ ამ ბევრი დოკუმენტებიდან თითოეულ დოკუმენტში ასეთი ღრმა ჩახედვა არის საჭირო. ამდენად თვითონ ის კულტურა, რომელზეც მე ვსაუბრობ და რაც საზოგადოებრივ მაუწყებელშია, რა თქმა უნდა, მოდიფიცირებას და მოდერნიზებასაც აუცილებლობის სახით, ყოველ შემთხვევაში გარედან ესე ჩანს, რომ საჭიროებს, მაგრამ ძირითადი ღერძები, რაშიც არიან ადამიანები, რაშიც აქვთ მათ პროფესიონალიზმი, რაშიც მათ შეუძლიათ, რომ თავიანთი წვლილი და რესურსი შეიტანონ, წარმოუდგენლად მიმაჩნია ამის გარეშე საქმიანობა.
თუნდაც ამ კულტურის ერთ-ერთი ნაწილია, რომ ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში ესეთი პროექტი სხვა ორგანიზაციაში მქონდა, იგივე სავარაუდოდ ძალიან კარგი იქნებოდა. ერთის მხრივ თითქოს ფაქტობრივი მდგომარეობაა, ვთქვათ, მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელში შეიქმნა სერიოზული მუზეუმი, მეორეს მხრივ თითქოს რა, მაგრამ მე ამაში ვხედავ ძალიან დიდ დატვირთვას და ძალიან დიდ მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ღერძი და საშუალება, იქ საკადრო პოლიტიკაზეც არის საუბარი, ეს არის ერთ-ერთი ღერძი და საშუალება იმისათვის, რომ მოიზიდო და შესაბამისად აი ეს პროფესიული საკითხებით დააინტერესო მომავალი თაობა და ახალი თაობა. რატო? იმიტომ რომ მუზეუმი არის ყოველთვის ხიდი ინტერესისა ერთის მხრივ თუნდაც ჩვეულებრივი მნახველისა რა ხდება თვით შიგნით ამ შემთხვევაში კორპორაციაში და ასეთი მოდელები ყოველთვის, ყოველ შემთხვევაში რაც მე მაქვს გამოცდილება, გამართლებულია ერთის მხრივ საზოგადოებრივი აქტივობის საბავშვო და სხვადასხვა მიმართულებებისათვის და ამ კონტექსტით და მეორეს მხრივ პროფესიონალური დონის ინტერესების გაღრმავებისათვის, იმიტომ რომ მოგიხსენებათ თუ იმ თავითვე ინტერესი არ იქნება ადამიანისთვის, რომელიც ვიდრე სკოლას თუ სწავლას დაამთავრებს თუ ინსტიტუტის დონეზეა თუ ასე შემდეგ, რომ რაღაც პროფესიული მიდრეკილებების მიმართ ინტერესი გაუჩნდეს, ძალიან რთულია შემდგომ უკვე, ასე ვთქვათ, დიპლომირებულის, რომელსაც ეს ინტერესი არ ქონდა, შემდგომ გაუღვივდეს ეს. ამიტომ აქ ერთ-ერთი ნაწილი ამ შემთხვევაში ბოდიში რომ სარგებლობ ჩემი შემოთავაზებული წინადადებებით და უახლოებ ამ პასუხს იმ ნაწილს, რაც მოცემული არის კონცეფციიდან, რაზედაც მე ვფიქრობ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ვერ არის ის სრულყოფილი დოკუმენტი, იმიტომ რომ ერთი რომ მე თავისთავად ცხადია სრულად მისი რეალიზების საშუალება მომეცემა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი თანამოაზრეები იქნებიან ჩემს გვერდით. სხვა შემთხვევაში მე გარკვეული, ასე ვთქვათ, ძალისხმევა და ძალიან ბევრი ენერგია დამჭირდება იმისათვის, რომ ეს გავაკეთო. ეხლა რაც შეეხება სავარაუდოდ თუ გიპასუხეთ ამ მომწურავად არის თუ რაც შეეხება უკვე უშუალოდ რეკლამასთან დაკავშირებით. რეკლამა, რამდენად თქვენ გახსოვთ, მე მახსოვს და საზოგადოებრივ მაუწყებელთან მიმართებაში ეს მუდმივად იყო დაპირისპირების თუ ასთა სხვადასხვაობის, ერთის მხრივ საზოგადოების, მეორეს მხრივ კომერციული ინტერესების, ასე ვთქვათ, კოლიზიური ურთიერთობის და დამოკიდებულების თუ რაღაც ხარვეზის საფუძველი. თავიდან ვიდრე კანონი შეიქმნა, მე მახსოვს და თუ არ ვცდები, იყო ესე რომ კომერციული რეკლამა, ასე ვთქვათ, პირდაპირ დაშვებული არ იყო. დღესდღეობით მე ვთვლი რომ ბატონო იკრძალებოდა. დიახ, ვცდილობ რომ ცოტა კორექტულად მოვაქციო გარკვეული საკითხები. არ მეც კორექტულად გუბრალოდ ასე ეწერა. ხო, ასე რომ დღესდღეობით მე რასაც ვხედავ, ძალიან მახინჯი ფორმა აქვს მიღებული. გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა კომერციული რეკლამა სრული სახით თითქმის საზოგადოებრივ მაუწყებელში არსებობს. და რატო რა მაძლევს ამის ასეთი განცხადების თამამობის საფუძველს. არაერთხელ დღის განმავლობაში, ახლა სამწუხაროდ ჩემი, ასე ვთქვათ, კომპიუტერით არა ვარ თქვენთან მოსული, გაჩვენებდით რამდენი სახის შემოთავაზება მომდის სხვადასხვა გვერდითი ტიპის აუთსორსინგი მე ჩადებული მაქვს და კონცეფციაში და ზოგადად ეს კარგი თემა, მაგრამ მთლიანობაში რისთვის უნდა იყოს კარგი თემა, ესაა მნიშვნელოვანი, თორე რაღაცა შეიძლება კარგია, მაგრამ რისთვის არის კარგი, ამას აქვს მნიშვნელობა. ამდენად ის რაც მომდის თავისთავად ცხადია თავიდან ბოლომდე მას აწერია სპონსორობა, მაგრამ არაფრით არ განსხვავდება ის ზოგადად კომერციული რეკლამისაგან, რაც არის. შემოთავაზებულია საათები და კომერცია არის პირდაპირ იმასთან მიმართებაში, რომ მიბმული არის ამ სპონსორობასთან დაკავშირებით, ამასთან შეღავათიან ფასში დაგემზადებთ რაღაც სარეკლამო რგოლებს, სურათებს. ნუ ახლა მე ჩემი კერძო კომპანია მაქვს აუდიტორული, ჩარგეიშვილის საადვოკატო დარბაზი, ესე ქვია ჩემი კომპანია. შესაბამისად მომდის, რომ აი ამას დაგემზადებთ ადვოკატებს ეს, ძალიან ბევრი, ეს არსებობს, ეს არის გადასაწყვეტი პრობლემა. მე იქ ნახავთ სავარაუდოდ ძალიან ცოტა პერიოდში მომიწია რომ ინგლისში ვსწავლობდი და რა თქმა უნდა ამ ტიპის შეკითხვა იყო და მასპინძელ ოჯახში ვისთანაც ცხოვრობდი, მას ვკითხე რომ აი ეს BBC და სხვადასხვა ასე ვთქვათ ტელევიზიებისაგან განსხვავდება რომ სხვა რეკლამები მეტია და მან მითხრა რომ ჩვენ ერთხელ არ ვიცი ხა სწორად მახსოვს თუ არა რეფერენდუმი არ მახსოვს, საერთო გამოკითხვით ჩვენ ჩავატარეთ და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს არ იქნებოდა ჩვენ ვაფინანსებთ მას.
აი ეს მივიღე პასუხი. ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შესანიშნავი მოდელია და თავის დროზე, როდესაც მე 2000 წელს გახლდით ამერიკაში აი ინფორმაციის თავისუფლებასთან დაკავშირებით, ჩემთან ერთად არ მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და დავასახელო ის ექსპერტები, ვინც იყვნენ, მაგრამ თქვენ მეგობრები და საკმაოდ ცნობილი ადამიანები, მათთან ერთად მქონდა ეს ურთიერთობები, იმიტომ რომ ჩვენ იქ ამერიკულ არხებზეც ვიყავით, სახელმწიფო უწყებებშიც და ამ ყველაფერს უყურებდით, ვათვალიერებდით, როგორ ხდებოდა და რა თქმა უნდა, პირველი რაც მაშინვე გამიჩნდა და რაც მქონდა და რაც დღეს აქედან გამომდინარე, ანუ ეს არ არის დღევანდელი პროდუქტი, რაც მე თქვენ მოგიტანეთ, დიდი ხნის განმავლობაში, ასე ვთქვათ, მაქვს ჩემი ხედვა, როგორც ალბათ ჩვეულებრივ მოქალაქეს ამ ქვეყანაში, მით უმეტეს ოჯახი და ასე შემდეგ. ხო, ანუ აქედან გამომდინარე, ეს რა დანიშნულებით და რა ფუნქციით უნდა იყოს, ალბათ ჩემი კონკრეტული ხედვაზე მეტად დომინირებული იქნება ის მთლიანად საზოგადოებრივი აზრი თუ საზოგადოებრივი განწყობა ეს როგორი უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ მთლიანი შიდა პროდუქტი გვაქვს აღებული, ხო, საბიუჯეტო ნაწილად. თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არ არის კომერციული, მაშინ რამდენად შეიძლება დაუშვათ, რომ შეღავათიან ფასში მე მთავაზობს, თქვათ, რომელიღაც კერძო კომპანია, სპონსორი გავხდე რაღაც საახალწლო გადაცემის თუ ახლა იცით თქვენ მე რა თემაზე ვსაუბრობ, თუ და ჩემი კონკრეტული რგოლი დამზადეს, ხო, ძალიან დიდ ჭიდაობაში მოდის. მით უმეტეს თუ კი იმ ძალიან დიდ მიზანს მივახციეთ, რომ საზოგადოებრივი თანხები გაჩნდება და არა საბიუჯეტო თანხები და ეს მთლიან შიდა პროდუქტზე არ იქნება, ხო, დამოკიდებული. ასეთ შემთხვევაში საერთოდ როგორ შეიძლება ამ თემაზე ალბათ განხილვა გქონდეს, თავისთავად ცხადია სხვა მოდელების, გამოცდილებების, აზრის გაზიარების, მე შეიძლება დღეს მაქვს ერთი აზრი, იმიტომ ასე ვარ ჩამოყალიბებული, მაგრამ შიგნით ძალიან ბევრი შედეგის და განხილვის ანალიზის შედეგად, რა თქმა უნდა, კოლეგები იქნებიან და ასე შემდეგ და მეტი საშუალება იქნება, რომ კონკრეტული პასუხებისკენ გადავიდე უკვე, იმიტომ რომ იქ პასუხისმგებლობა უნდა ვიკისრო. ეხლა მე თქვენ რასაც გესაუბრებით, ეს არის ალბათ სავარაუდო დაპირების დონეზე, რაც შემიძლია ვთქვა, ხო? მაგრამ თუ კი მომეცია მაიმის საშუალება, რომ ბორჩი ვიყო, ეს უკვე კონკრეტული პასუხისმგებლობაა. ბატონო, რო დავაზუსტოთ, მოკლედ გითხავთ. თქვენ ფიქრობთ, რომ მესმის თქვენი პოზიცია, ჩემს აბსოლუტურად მისაღებია, ეს სპონსორობაც, ეგრეთ წოდებული სპონსორობა, რომელიც რეალურად მე რეკლამის სახეს იღებს, საერთოდ არ უნდა იყოს. მე ამ შემთხვევაში უნდა იყოს, არ იყოს, ეს არ გამიმახვილებია, ყურადღება მე ვამბობ, რომ ეს რაც არის, ეს არის აბსოლუტურად კომერციული რეკლამა. რამეთუ თუნდაც სამოქალაქო კოდექსით რომ ავიღოთ, არსებობს გარიგება, შესაძლებელი ყიდვა გაყიდვის გარიგება, ანუ ნასყიდობა და თქვენ შეგიძლიათ დაარქვათ იჯარა. მაგრამ კანონი იმას კი არ ამბობს, თქვენ რას დაარქმევთ, ეს ის იქნება. კანონი ამბობს, რას აკეთებ, იქედან განიხილება სამართლებრივი შედეგები. აქედან გამომდინარე, თუ კი ჩვენ სპონსორობაზე ვსაუბრობთ, ეს პირდაპირ ამ ის შემოთავაზება რა თუ კი რამე შეიცვლება იქ, ეს რა თქმა უნდა სხვა იქნება, მაგრამ დღევანდელი მე რაც ვნახე. ხომ არ ფიქრობთ, რომ იგივე ვთქვათ, ისედაც მწირი სარეკლამო ბაზრის პირობებში, როცა საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს უფლება, თუნდაც სასპონსორო პაკეტები იმ სახით გაყიდოთ, ეს არის ზოგადად მედიის განვითარების ხელშემცვლელი ფაქტორი. აი ასე ხო არ ფიქრობთ თქვენ, ანუ იცით, ეხლა ამ შეკითხვაზე რომ ესე გიპასუხოთ, ალბათ მეტი უნდა გავშალოთ თვითონ მედიის განვითარების კუთხით უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ალბათ ერთ-ერთი კომპონენტია მედიის განვითარების ნაწილში, რაც შეიძლება განხილვის საგანი იყოს, თორემ თავად თემა მედიის განვითარების ალბათ უფრო მეტად გლობალური და უფრო მეტად დიდია და ეს შეიძლება ერთი რაღაც რესურსი არის. ამიტომ როგორც რესურსი მე თქვენ ვერ დამარწმუნებთ ახლა იმაში, რომ ეს თანხა ნამდვილად ხმარდება საზოგადოებრივი მაუწყებლის თუ ზოგადად მედიის განვითარების კონცეფციებს, იმიტომ რომ ასეთი ტიპის კვლევა, ან ასეთი ტიპის დანიშნულება, ან ასეთი ტიპის რაიმე მიდგომა მე ამ ბოლო პერიოდებში ზოგადად მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც ინფორმაცია შეიძლება რაღაც არ მაქვს და არ იყო ხელმისაწვდომი, არ ვიცი, მაგრამ რაც მე ვნახე, ეგეთი რამ პრინციპში შემოთავაზებული არ არის. კონცეპტუალურად კითხავ, თქვენ ახსენეთ სხვადასხვა ქვეყნის მოდელები, ხო? აი ამ საკითხისადმი რა ტიპის მიდგომები არსებობს? თქვენთვის რა უფრო მეტად მისაღებია, ვთქვათ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იყოს სრულად, ვთქვათ, დამოკიდებული იგივე მთლიანი შიდა პროდუქტით გამოყოფილ საბიუჯეტო თანხებზე პლუს საზოგადოებისგან მოზიდულ თანხებზე, თუ ამას დაემატოს კომერციული რეკლამით შემოსული თანხები? იცით რა არის? მე ისევ და ისევ ჩემი ალბათ კონცეფცია რომ ხედვაში დაუბრუნდები, რაც შემოგთავაზეთ, რომ
მე ვთვლი რომ პირველ რიგში უნდა გავერკვე და უნდა ვნახო, იმიტომ რომ არის უზარმაზარი, ესე ვიტყოდი, ის რაც ყოველ შემთხვევაში მოცემულობაში არის, ერთის მხრივ თანხები, მეორეს მხრივ ინფრასტრუქტურა, მესამეს მხრივ შესაძლებლობები, მე ვსაუბრობდი მუზეუმზე, მაგრამ მუზეუმის გარდა კიდევ უამრავი რამ შეიძლება იყოს. ამიტომ ვიდრე ეს კონკრეტული არ იქნება ჩემთვის ჩამოყალიბებული და გააზრებული ეს რას მაძლევს, ანუ მოდით ასე ვთქვათ, კომერციული რეკლამა არის თუ არა საჭირო. ზოგადად რა თქმა უნდა, ფულის მოზიდვა საჭიროა, მაგრამ მე თუ კი ამ ფულის მოზიდვის საშუალება აქ მიდევს და ეს დაძინებული მყავს და გადავდივარ ახალ თემაზე, რომელსაც რეკლამა ქვია, პირობითად ახალ თემაზე, ჯერ იქნებ გამოვიყენო სრულად ის შესაძლებლობები, რაც მაქვს და ამ საკითხზე ვიფიქრო უკვე იქედან გამომდინარე, რომ ეს დგას თუ არა, ხო, დღის წესრიგში. ამდენად პირდაპირ ამ შეკითხვაზე პასუხი ჩემთვის ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ თუ არ შევხედე ზოგადად მდგომარეობას, რა შეიძლება, რა არ ან ზოგადად სწორად წერია ის შეფასებები, რაც არის, ესეც უნდა ეს ერთი არის რა დაიწერა, მეორეა როგორ შეფასდა და ასე შემდეგ. ანუ ჩემთვის კონცეპტუალური, ანუ ფუნდამენტური საკითხები ამ შემთხვევაში უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე კონკრეტული რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ კონკრეტულ რაღაცას ეფექტი არ ექნება გრძელვადიან პერსპექტივაში და მთელი კონცეფციები იმაზე ეწყობა, რომ ეს არ იყოს ერთწლიანი და იყოს 5 წლიანი და ასე შემდეგ დროში, ასე ვთქვათ, სწორად დაგეგმილი რა. ბოდიშით რომ ესე ძალიან შეიძლება გავედი შეკითხვიდან და ზუსტად შეკითხვა მაქვს. დიახ. წინა კონკურსის დროსაც სხვა აზრი ფიგურირებდა თვითონ რეიტინგთან დაკავშირებით. ბოდიში? რეიტინგთან დაკავშირებით საზოგადოებრივი მაუწყებლის, ანუ ფიგურირებს ესეთი ორი აზრი, რომ უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს ორიენტირებული რეიტინგზე და შესწევს თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის თავისი განსხვავებული ფორმატიდან გამომდინარე, რომ თქვათ იყოს ესეთი რეიტინგული და აი გედრებოდეს თუნდაც იგივე კომერციულ ტელევიზიებს. თქვენი მოსაზრება ამ კუთხით როგორია? პირველი დიდი მადლობა საერთოდ ორი კომპონენტისგან შედგება შეკითხვა და დაუბრუნდები ალბათ ისევ კონცეფციიდან გამომდინარე, რაც ამ შეხედვაში მე შევძელი რომ წარმოვედგინა, თუმცა ის შეიძლება უფრო მოკლეა ვიდრე მე ვსაუბრობ დღეს. რაც შეეხება რეიტინგს, მე ესე ვიტყოდი, რომ ზოგადად ბაზარზე ყველა პროდუქტის მიმართ არსებობს მოთხოვნა. ну ეხა რა წესები გააჩნია მარკეტინგზე, ну ეს ასე ვთქვათ, გადავდოთ ეხა ამ პროფესიონ განხილვაში არ შევალ, მაგრამ თვითონ რეიტინგთან დაკავშირებული საკითხი ამ შემთხვევაში უნდა იყოს თუ არა. რა თქმა უნდა, აი იგივე BBC-ს მაგალითზე, როდესაც გითხარით, საზოგადოებაში ყურებადი ის იმიტომ არის, რომ საზოგადოების მისაღები საინტერესო და მოთხოვნადია. ანუ ჩემი პასუხი თქვენ შეკითხვაზე ზუსტად ეს არის, რომ რეიტინგი ეს არის შეფასებითი კრიტერიუმი, მაგრამ ვიდრე შეფასება მოხდება, მანამდე საქმეს აკეთებ. ჩემი ხედვა არის, რომ პირველ რიგში ეს საქმე უნდა იყოს სწორად გაკეთებული, მოთხოვნების მიმართ სწორად მიწოდებული და რეიტინგებში ეს თავისთავად პოვებს ასახვას. სამწუხაროდ საქართველოში არის ზოგადად ჩვენ ესე ჩამოგვიყალიბდა, რომ შეფასებებს უყურებთ, მაგრამ იმ მიზეზებიდან გამომდინარე არ გამოვდივართ. ამიტომ ჩემი პასუხი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ირიბია, მესმის რომ შეიძლება პირდაპირ არ გპასუხობთ, მაგრამ მე ასე ვხედავ, რომ პირველ რიგში იმ მოთხოვნების მიმართ და მოთხოვნები შეიძლება ვერ დაინახო და ამასაც გამოვლენა ჭირდება, ხო? შესაბამისად მიდგომა მთლიანობაში როგორი უნდა იყოს ამ მოთხოვნების მიმართ, ასე რომ რეიტინგი თავისთავად ცხადია, ვერ იქნება ასე ვთქვათ რაღაც 100%-იანი, მაგრამ იმ მოთხოვნებიდან გამომდინარე და იმ მისაწოდებლიდან გამომდინარე, რა პროდუქცია უნდა მიაწოდო და შექმნა, ეს თავისთავად ცხადია, მომავალში აუცილებლად აისახება უკვე რეიტინგებში იმ კუთხით, რომ ეს დადებით კონტექსტ გამოავლენს. მით უმეტეს, რომ თუ კი ვთქვათ BBC-ს სქემით ვიტყვით, საზოგადოებამ, ანუ ერთი ადამიანის პასუხი იყო, მაგრამ ზოგადად ესია, ხო, გადაწყვეტილი. საზოგადოების პასუხი იყო, რომ მათ არ სურდათ, ვთქვათ, რაღაც სარეკლამო იმ ჩაჭრების ნახვა, რაც კომერციულზე კეთდება, მაგრამ აბსოლუტურად ის პროდუქტი, რომელიც იქმნება, ფარავს ყოველგვარი რეკლამის მიწოდების სარგებლიანობას. ეგ ძალიან გადაფარული არის ეს თემა და, ну, ყოველ შემთხვევაში ბაზარს თავისი აქვს კონცეფციაში პირველი რაც დავწერეთ თუ ნახეთ რომ ეს ეკონომიკ გვინდა თუ არ გვინდა ეკონომიკური კუთხით ერთი ეკონომიკური სუბიექტი ნუ სამეურნეო სუბიექტი ამიტომ ამას რა თქმა უნდა ხაზი უნდა გაესვას. ბოდი შეიძლება ისე ძალიან კი
საინტერესო იქნება ბატონი აკაკის მოსაზრება. დიახ. რა თქმა უნდა, ამ საკითხზე. პოლიტიკურ ჭრილში ხშირად განიხილავენ ხოლმე საზოგადოებრივ მაუწყებელს და თქვენთვის როგორც მეურვესთვის როგორი იქნებოდა დაუშვათ როგორ ხედავთ მომავალს ის რომ კომერციული და პოლიტიკური გავლენებისგან უნდა იყოს თავისუფალი კანონში წერია და ეს ყველამ ვიცით, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი კითხვები არსებობს. თქვენი აზრით, რატომ გაჩნდა ეს კითხვები და რატომ არსებობს ეს კითხვები საზოგადოებაში და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კანონის მოთხოვნები შესრულდეს? მე ალბათ დავბრუნდები ზოგადად იმ ხედვისკენ, რაც თქვი, რომ ერთია რას დავწერთ და მეორეა რას გავაკეთებთ, როგორ აღვიქვამთ, როგორ გავიგებთ და როგორ ვახორციელებთ. სამწუხაროდ ალბათ მეც და ზოგადად სხვაც აზრებით შეიძლება კარგად გამოვიყურებით და კარგად ვიცით რა გვინდა, მაგრამ მეორეა რას ვაკეთებთ და სწორად ვაკეთებთ და ვახორციელებთ თუ არა იმას. ამდენად გეთანხმებით, რომ რეგლამენტირებულად კანონით მოცემულობა გვაქვს, მეორე არის რამდენად შეგვიძლია დავიცვათ ან არ დავიცვათ და ისე გავაღვივოთ ეს ურთიერთობები, ხო? ასე რომ ერთია რას დავწერთ, მეორეა რას გავაკეთებთ. ამიტომ ჩემი კონცეფცია და ხედვა მე იმ თავითვე ბოდიში მოვიხადე იქ რომ შეიძლება შეზღუდულია იმის გამო რომ მე ძალიან ბევრი რამ მჭირდება მოცემულობა შევხედო და იქედან მოგცეთ შემდგომში უკვე მომავალში პასუხი. ის რაც მოქალაქემ როგორც იცით, საქართველოს მოქალაქემ რას ფიქრობთ ამ პროცესებზე? სიმართლე გითხრათ, პოლიტიკური დამოკიდებულება ჩემთვის ცოტა მტკივნეულია. იმიტომ რომ ჩემ წარსულიდან გამომდინარე ნახავდით ახლა მე აფხაზეთში ვიბრძოდი და რაღაც ცოტა ისეთი მიუხედავად ახალგაზრდა ასაკისა სხვა ხედვები და სხვა დამოკიდებულება მაქვს და იქიდან გამომდინარე რომ ჩვეულებრივ მოქალაქე ვარ, ბევრს ვიცნობ საზოგადოებაში მოღვაწე ადამიანებს, პოლიტიკოსებსაც და საზოგადოებრივად მოღვაწე ადამიანებსაც და პოლიტიკური დამოკიდებულება ჩემი აზრით უფრო საქართველოში რაც სამწუხაროდ დღეს ხდება, მე ასე ვაფასებ რომ უფრო მეტად სარგებლიანობიდან გამომდინარე არის, ვიდრე საზოგადოებრივი მოთხოვნიდან გამომდინარე. ამიტომ მაპატიეთ მათ თავ შევიკავებ, რომ ეხლა ეს ჩემი შეფასებები გავარცელო ამასთან დაკავშირებით რა. დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს და მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის, რომ საჯაროდ შეიძლება ყოველ შემთხვევაში ეს აზრები ვთქვა და მოგიყვეთ. დიდი მადლობა. გავიგზავნოთ.